ფილმს არ მოგიდგენთ აჭარა ბეთქომი. გახმოვანებულია აჭარა ნეთქომის მიერ. ლონდონი. მოგწონს? კი. ამა ჩემი მოვიდა, უნდა წავიდე. მალე ქნახავ. კარგი. მიდი. ეს გამა, მოგწონს? უნდა ვიჩქაროთ, მხოლოდ ორი ცალი აქვთ. წამოდი, წავიდეთ. როდის გამაცნობ? მას ჩაპი ჰქვია. ფეხბურთის გუნდშია და ძალიან... ჩაპი? ჩაპი. გაგაცნობ საცეკვაოდ რომ წამიყვანს. მანამდე არა? მამა უნდა იჩქარო. საცეკვაო თვითონ წაგიყვანს? ლიმუზინი იქირავა. ესე იგი საჭესთან ისარ იქნება. ძღოლები ეყოლება, შენ ნუ დარდობ. კარგი კაბაა. ძალიან ლამაზი იქნები. მინდა რომ მოგეწონოს. მე გადავა. არ, დაიცადე გავაჩერებ. უკვე ყველა აქაა. ფენ. გზაზე ფრთხილად გადადი, კარგი? შე იდიოტო. იან ვუდი გისმენთ. ყურადღებით მომისმინე. ავთენტურმა ირლანდიელმა რესპუბლიკელმა ახლახან საუბეთი ბანკთან აფეთქება მოაწყო. კოდორი სიტყვა ფენიქსი. ბრიტანული ბანკები ახლა მათი ახალი სამიზნეა. ეს აფეთქებები მანამ გაგრძელდება, სანამ ბრიტანეთი უკანონო ირლანდიურ საქმიანობას ხელს არ შეუწყობს. ყველაფერი გასაგებია. ცოტა ხნის წინ ირამ კინგსბრიჯის ბანკში ბომბი აფეთქა. მათ დარეკეს და ფული ითხოვეს. ეგენი ვინ არიან? წარმოდგენა არ მაქვს. ჯანდება ყველაფერი ისევ ირევა. ყველა მომისმინეთ. ყველა მომისმინეთ. ახლახანს ნაიტსბრიჯის ბანკი აფეთქეს. ირადან დარეკეს. მინდა ვიცოდეს ვინ გააკეთა და ვინ იმალება მათ უკან. საერთოდ ყველაფერი გაარკვიეთ. ვინ არის ამაში გარეული? ირა, ICC თუ ალ-კაიდა? მნიშვნელობა არ აქვს. საქმე შეუდექით. მიდი. პოლიცია მსხვერპლს ითვლის, სახელი არაფერია, მაგრამ როგორც ხედავთ, საკმაოდ სისხლიანი სცენაა.
terrorist attack. The bomb went off at exactly 4:15 GMT in Knightsbridge. One theory on the cause of the blast was that it may have been a gas main explosion on the ground. Αλλά σαν μπομπέ να μην είμαι Τώρα με τι τα πολύ. Σαν γερ με τι τα πολύ. Άρα να έρει νησιάνι αργοπήλα. Όλα περί μου όλο την ελάτ μοχτά. Νησιάνι. Έτσι που εσάς έβλητ. Ρα με προβλήμα. Άρα. Όντα τσάβητετ και όλοι περίπου σαχμέα. Τέλει Λονδόνι. Ιρλανδίλ κάτσε τζεψάνα μσίδα δουίκνε μπίτα καρα περίγουε μου κρέμπα. This place is safe. Ακούν τα βήγατ. So long as we stay put. Σεν είναι τηλεφωνίστε αμψρώβης, τι είσαι χασί και αμψόμεν. Θα ορομπείς σε ακοτρέπεις γανάτ γουρεμπείς σε τουείς. Κι, δεν τκμούνται. Ζάμ το χαρούα. Ρώμαλι σε άτια. Άτι σε άτια κνέμα. Ρε είσαι δάμα γουιάντεπα. Μα δι αγδάρτσιτ. Κάρι τσάου κέτοτ. Πάρδε μπιτσά μου τσιούτα. Έρτη κουρές αστομρός μαμψά χορομπή του εισαργεβλότ. Σεν σάκμες ρασούζαμ, πάτον ο μινίστρο. Βίτον μου βιτσάμλε. Τρίρπασο, ούντα η μουσιάω. Γμέρτο και μου. Λόντον και απέτκεμε μόχτα μπέβρι δεσέ ο εμπολία δεν τα γουπολί. Γκίσμεν. Γμέρτο Λία, όλα σέγγετσεψ. Ήτσι μα ίντσρα μόχτα. Γεβίτσι γάβι γεβίτσι. Ραμ δεν είμαι σε άδειο, σεν τέντα καυσίρε παμίντε, σαν τη γάβι. Σεχό τρέψε. Σεχό τρέψε. Χα. Τσούχλ σαχσιέρ μας ούχαρ. Νερβί ολόπτη. Γουιάν μου έδι, δεν άντρετσα έδι. Μπέβρι σε μουσέ ο Μαξ. Ότα ξάρετ γομπάρομ βίν με σε τζίνα. Άρ μίτ κομς με τζίνα μετκι. Γεγο παλίαμ. Γουσίν σαχσιέρ μας ούχαρ. Μέρε. Μις μίνε. Μπέβρι σακ με Μαξ ασέρο μάρ με λόντοχολ με. Δεν ούρτσι νερβί ούλεπ καργί. Κουίρας, ჩემი ძმის 20 წლის დავია. Ბევრი ხალხი იქნება. ძალიან ბევრი გასმის. Ბეთს ვეტყვირამ ჩაინიშნოს. მოგვიანებით ვისაუბროთ კარგი. ღმერთო ჩემო. Διαχμές μισθρόμ στραπατούν να βήμοκ με το τμαγραμ σαν να μου βήτσνοκ του μάναμ δε βέρα πρισουέρ μου βήμοκ με δεπτ. Λία,
მაგრამ შენი იმედი გვაქვს. ყველაფერი შენზეა დამოკიდებული. ყველანაირ დახმარებას ვაფასებთ. ყველანაირს. ახლა საბჭოს ხვდები ტოტებს შევარხედავ, ნახოთ რა ჩამოვარდება, მაგრამ რამოდენიმე ახალი წევრი ცოტა ურევს, დახმარება არ მაცხენდა. იცი რასაც გულისხმობ. შენი რადიცი და მიჯერე. ნახოთ რა გამოვა ამ საქმიდან. მიტევება. თქვენი 40-კაციანი სია მახსოვს. ჩემი ბიძაშვილიც მაქსიაშია, მაგრამ მას ცუდი არაფერი გამოუწვევია. ისინი ეჭვმიტანილები არიან. მკვლელობასთან გვაქვს საქმე. მაგ ხალხს დამშვიდება უჭირს. ბოდიშის მოხდა ზრდილობიანი საქციელი იქნებოდა. ამას ხმაური არ მოყვება. მომეცი უფლება, რომ რამოდენიმე ადამიანს სანაცვლოდ რაღაც კონკრეტული მოთხოვა. კონკრეტული, გესმის? როგორც მინისტრმა ღირსეულად იმსახურეთ, რაც მარტივი არ არის. მაგრამ კმაყოფილება საშიში რამაა. წინ ბევრი რამაა. კი, თუ ეს ხალხი დაკმაყოფილდება. რაღაც მჭირდება. ახალ წევრებს სისხლის ღვრა არ უნახავთ და მარტივად იღებიან. ამ ყველაფრის გამასწორებას ვთდილობ. უბრალო ჯესტია. ეს რა მესვლის? კარგი, განვიხილავ. მაგრამ ჯერ რაღაც მჭირდება. რაღაც რეალური. გასაგებია. არის საქმე. დაგეტილია. 12 საათზე ვიწყებთ. მე პატრონეს ვეძებთ. ბატონ კვინსმის. კვანი. კიბეებზე ადით. ეს შემთხვევის ადგილზე ვიპოვეთ. თქვენს შვილთან ახლოს. შეგიძლიათ ამოიცნოთ. ეს ვინ ჩაიდინა? ჯერ არ ვიცით, მაგრამ გავარკვევთ. რატომ მაინცდება მაინც ჩემი ქალიშვილი? არის ვინმე, ვისაც ახლა თქვენს გვერდით ყოფნა შეუძლია? ოჯახი აღარ მყავს. დამნაშავეებს იპოვით. დიახ. დაიჯებიან. კი, რა თქმა უნდა, დაიჯებიან. ჩვენ წავალთ. გამარჯობა, ჰიო. მადლობა, რომ მოხვედი. დიდი ხანი არ შევხვედრი ლარტლიამ. გეთანხმები, მოდი აქ დაბრძანდი. გიარგი. ყველანი აქ ვართ. ვინმე თუ იცის, ვინ არიან ირას წევრები? ან მასთან დაკავშირებული ხალხი მაინც. რაღაც ახალია, ან საერთოდ სხვა რაღაცაშია საქმე. ცდილობენ, რომ ყველაფერი გაანადგურონ, რასაც ბოლო 19 წლის განმავლობაში მივახციეთ. ამას არ დაუშვებ. მათის ხალხი არ უჭერს მხარს, ვინც ძალადობის წინააღმდეგია. ჩვენებალია, რომ გადაწყვეტილება სწრაფად მივიღოთ და მშვიდობა შევინარჩუნოთ. ვინმე შევუთანხმდით, მათ ბევრი მხარდაჭერი ხავთ ახალგაზრდების სახით. სულელი ბიჭები. ბიჭები, რომლებსაც არაფერი ახსოვთ და არაფერი იციან. ადრე შენც მას ეთეი ყავილი ამ. კი. ადრე, როცა სხვა გზა არ იყო. და ამ არ ამოგვიტანა. ძალიან დიდია მსხვერპლი. ეს აფეთქებები, მოქალაქეების სიკვდილი. არსად და არასოდ ეს არაა მიღებული. არასოდ ეს. არავისთვის. როგორ ფიქრობ, რომ ჩვენი წრიდან არიან? ბრიტანული ასაფეთქებელი, ჩეხური სემტექსი. ჩვეულებრივი ნაგავია. მათ ჩვენი კოდური სიტყვაც იციან, რაც იმას ნიშნავს, რომ ვიღაცასთან კავშირი აქვთ. იქნებ ვინმესთან, ვინც ამ ოთახში ზის. ჩვენს დაყოფას ცდილობენ. ხალხი გაუშვეთ ქუჩაში, ყველაფერი მოაგვარეთ. ამას არ მოვითმენ. საერთოდ ყველაფერი შეამოწმეთ. აქაც და საზღურებს გარეთაც.
ყველა ფერი რაც შესამოწმებელია. Semtex-ი იარაღი, საერთოდ ყველაფერი. ღმერთო ალბათ ხუმრობ. ასეთი სერიოზული არასოდეს ყოფილ ვარ. შევამოწმებთ რამე თუ დაიკარგება, მივაგნებთ და მივხედავთ. ვინმე უკეთესი იდეა გაქვთ? Gisment. სანაცვლოდ რას ვიღებთ? მშვიდობას. ამ სისხლის ღურით არ დაიღალე? ამ ნაგავში ყოფნა თუ არ გინდათ, უნდა დამეხმაროთ. თქვენი პატივი სემა მჭირდება. მთელი კვირის მარაგისია მინდა. ადგილმდებარეობებითა და ყველა იმ ადამიანის სახელი მჭირდება, ვინც ეს იცის. არანაირი გამონაკლისები გასაგებია? არანაირი. მაჩვენა? 47 წუთით ადრე ის კამერებს თავს არიდებდა. აფეთქებამდე ყველაფერი კარგად წავიდა. ეს მისი პირველი სურათია. სამხრეთისკენ მიდის. ვენდოვერთან ახლოს. 10:10 და 53 წუთზე. სკუტერზეც გავარკვიე. ნომერი, რომელსაც იყენებდა, სხვისგან მოიპარა. სატელეფონო ზარებზე რას მეტყვე? დავასკვენი, რომ ბომბი ტელეფონით გააქტიურეს. ხუთი უახლოესი მაღალი წერტილი შევარჩიეთ. ცდილობთ აფეთქების დროს განხორციელებული ზარები შევამოწმოთ. მაპატიეთ? დიახ. თქვენ გთხოვენ? გისმენთ. ის ისე მოვიდა, ჩინელი კაცი. რა? ჩინელი კაცი. უკვე მეოთხე დღეა რას მოდის. ღმერთო, ვუთხარი რომ დაგავებული ვარ. ვუთხარი და თქვა რომ დაგელოდება. გარწმუნებთ, რომ ეს გამოძიება ჩვენთვის პრიორიტეტულია. ყველაფერს ვაკეთებთ, რაც შეგვიძლია. სამხილებს ვაგროვებთ, რომ თქვენი ქალიშვილის მკვლელი ვიპოვოთ. მაგრამ იცოდეთ, ამ ხალხის დაჭერა ძალიან რთულია. ამ ყველაფერს დრო სჭირდება. უნდა გაგვიგოთ კარგით. ისინი უნდა დაიჭიროთ. როგორც უკვე გითხარით, ეს ჩვენი მთავარი გამოძიებაა. $20,000. სულ ეს არის რაც მაქვს. იმ ხალხის სახელების სანაცვლოდ. მაპატიეთ, მაგრამ ამას ვერ ავიღებ. გთხოვთ მაშინ უბრალოდ რომელიმე ირას წევრის სახელი მითხარით. გთხოვთ. მისმინეთ, ისინი საშიში დამნაშავეები არიან. თქვენი მცდელობა შეიძლება ძალიან ცუდად დასრულდეს. ეს ჩვენი სამუშაოა და არა თქვენი. მოთმინება გმართებთ. რამდენი ხანია რაც ამ ქვეყანაში ხართ? მითხარით, რამდენი ხანია? 1984-დან ბრიტანეთის მოქალაქე ვარ. თქვენ ჩინეთში დაიბადეთ, გუანხინში. დიახ, ჩინელი ვარ. ომის შემდეგ ქოჩიში ვცხოვრობდი. შემდეგ სინგაპურში წავედი და საბოლოოდ აგად მომედით. თქვენ პენამდე ორი ქალიშვილი ყავდეთ. გაქცევისას ორივე დაიღუპა. თქვენს ცოლზე რას მეტყვით? სად არის? პენი მშობიერობას გადაყვა. ძალიან ვწუხარ, ყოველდღე აქ არ უნდა მოდიოდეთ. ამით ვერაფერს უშველით. ეს ჩვენ დროს ფუჭად ხარჯავს. გესმით? მიხვდით? დიახ, მესმის. მადლობა, რომ შემხვდით, ბატონო ბრომლი. სამგვერიანი გამოძიების შემდეგ რაღაცას მივაგენით. როგორც ვიცი, ხალხი პასუხს ეთხოვს. პოლიტიკური ლიდერი, რომელსაც შესაძლოა კითხოზე პასუხი ჰქონდეს, ის ამ ყველაფრის ეპიცენტრშია. ჩვენ ახლა მინისტრი ჰენესის ინტერვიუს ჩანაწერს ნახავთ. დეპუტატო ჰენესი, თქვენ განაჩენი გამოიტანეთ. რა განსხვავება თქვენს საქმიანობასა და იმას შორის, რაც ლონდონში მოხდა? What's the essential difference between those acts you were involved in then and what's happened in London recently? Hope. Იმედი, რომელიც არ ქონია.
მრავალწლიანი შურის ძიება. დარწმუნებული ვარ, რომ ამის ჩამდენს რეალური პრობლემები არასოდეს გამოსდია. ამ სისასტიკე დამთავრობის გადატრიალებით ზოგი კმაყოფილიც კი დარჩა. People look for scapegoats, for a way out, and for some, they are more than happy to resort to violence to upset the status quo. საბუთები მომამზადე. აუცილებლად უნდა მოაწეროთ ხელი. სოციალურ მედიაში რა ხდება? არაფერი შეცვლილა. შიში, სიბრაზე. და ვიზე ბრაზობენ? პრემიერ-მინისტრზე. CNN-სა და Irish Times თქვენი ინტერვიუს ჩაწერა უნდათ. ამაღამ ან ხვალდილით რა საათზე. ხვალიხოს. კიდევ რა გვაქვს? მეორე ხაზზე გირეკავენ. მელოდებიან? კი, უკვე ნახევარი საათია. ბატონი ქუანი, ლონდონიდან. ძალიან დაჟინებულია. რა უნდა? მისი ქალიშვილი აფეთქებისას დაიღუპა. ძალიან მეცადებენ უგეშებინა, მაგრამ მას მაინც უნდა თქვენ საუბარი. ტელევიზორში გნახათ. ღმერთო ჩემო. თქვენი მოვალეობა, ჯობს მალე შეხვდეთ. ლიამ ჰენესის საუბრებით რით შემიძლია დაგეხმაროთ? ბატონ ჰენეს მითხარით, ვინ მოკლა ჩემი ქალიშვილი. რატომ გონიათ, რომ მე ვიცი თუ ვინ მოკლა ის? პირველი მინისტრი და კუინშეს მრჩეველი ხართ. ირას ყოფილი წევრი. ვიცი. ძალიან ვწუხ ხარ თქვენი ქალიშვილის გამო. მეც მყავს გოგონა, მე ამ ძალადობას ვგმობ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ დაგეხმარებით. გთხოვთ, ის მაინც მითხარით, ვის ვესაუბრო. ვინმე ვინც ამის შესახებ რაიმე მაინც იცის. მაპატიეთ, მაგრამ მას ეთ ხალხთან კავშირი არ მაქვს. მე თქვენი არ მჯერა. დიდი ძალაუფლება გაქვთ. რა თქმა უნდა, მე მთავრობის წევრი ვარ. ტერორისტებთან არ მუშაობ. პოლიტიკა და ტერორიზმი ერთი და იმავე გველი სხვადასხვა მხარეა, რომელსაც არ უნდა შეეხო. შენ გველს ეხები. ძალიან დიდი განსხვავებაა, იმიტომ რომ ერთ-ერთ მხარეს რომ შეეხო, ისინი გიგბენენ. გიმეორებთ. თქვენი ქალიშვილის გამო ძალიან წუხარ. ნახომდის. რა საკეთებ? უნდა შეწყვიტო. გეყოფა, ეს შენი ბრალი არ ყოფილა. მე მათი მედები გაუცრუე. ეს რა არის? რესტორანი ახლა შენია. კარგი მეგობარი იყავი, ლემ. საკმარისია ამაზე ლაპარაკი. შემომხედე. არა, სახლში არ წავა. ამაღამ აკურჩები. ტახტზე დავიძინებ. ორ შაბათს ვიღაცას შეგახვედრებ. ვიღაცას, ვინც გიშველის. კვენ!
ხო ამ ტელეგრამის განმავლობაში გირეკავდი, სად იყავი? რა საპირებ? როდის დაბრუნდები? ოთახს რომ არ აკირავებთ. ეს დოკუმენტები მნიშვნელოვანია, დაგჭირდება. დიახ, ისე უცდი, იმიტომ რომ სხვა არაფრის გაკეთება არ შემიძლია. ძალიან უცნაურია. ასეთ მომსახურებას არ ველოდი. დიახ, 3291 N. ნოემბერი. უთხარი, რომ ისევ დავრეკავ. გისმენთ, რამით შემიძლია დაგეხმაროთ? დიახ, ბატონ ჰენესის თამსურ საუბარი. თქვენი სახელი? Knock-ming Kwane. Tkwanis katsi khart rom rekavda. Ki, berger davreke. Samzokharot ministri ver shekhvdebat, is dagavebulia. Davelodebi. Ara, unda tsakhvidet. Umjobesi ikneba tu kalbatons daujerebt. Sul rekavda Liamtan laparak sitkhovda. Uars ar meigebs. Khalad ubralo nevtebi aks. Tsadi. Sanam gaizulet. No. Ara, davitsde. Gasagebia. ეს ის კაცია ლონდონიდან რომ გირეკავდათ. თან დანა აქვს შვეიცარული. მერე? გამოართვე. ღმერთო, ამ კაცს მათგან ორს რა უნდა გიქნათ? შეეშვით. როგორც უკვე აგიხსენით, არ ვიცი აფეთქება ვინ მოაწყო, მესმის რომ გაბრაზებული ხართ, მაგრამ მე არაფრის გაკეთება არ შემიძლია. თქვენთვის აყოფნა საშიშია. მით უმეტეს მასეთი ბრალდებებით. იმედია ხვდებით, რასაც ვამბობ. თუ არ იცით ეს ვინ გააკეთა, გთხოვთ რომ გაარკვიოთ. ძალიან გთხოვთ. ეს დათი წელი რაც კავშირი არ მქონია. ადრე ძალადობის წინააღმდეგ ვებრძოდი. ამის გამო დამაპატიმრეს. მე ვალი მოვიხადე. ახლა ჩემი თავი პოლიტიკას დავუკავშირე და ორივე მხარის საქმეს ვაკეთებ. ვცდილობ მათ შორის ყველაფერი გამოვასწორო. და ისინი გავაერთიანა. გიმეორებთ მომხდარის გამოწუხარ, მაგრამ ვერაფრი დაგეხმარებით. როგორ მოიქცეოდით, თქვენი ცოლშვილი აფეთქებისას უნდა ყოფილიყო. რა შემიძლია ყველაფერს ვაკეთებ. მე თქვენ აგირჩიეთ. თქვენ მეტყვით ვინ მოკლა ჩემი ქალიშვილი. მოკვე გითხარით. არ ვიცი. თქვენ აზრს შეიცვლით. მადლობა რომ შემხვდით, მისტერ ჰენესი.
Μα πατήλια. Μόλο την ελατμόβιδα. Μπέτ, καργατχάρ. Μπέτ, τσά ηγονέτ. Τσά διτσένου μπασία μάτσμετ. Μέρτα τσέμα. Βίσκεις διάλευτ. Άρα, μάδλωμπα. Πίκροπ δρόης καργό ικνέποτε τκοντής ρομ με κοιτχαβήν μου ατσχόες απέτκεπα. Τσαρμοντ γεν άρμακς. Ρογορτς χέδαβες ουμπραλότ γαπτχήλεπα είχα. Ασε ρομ αρκο πελικό αχλά καρου ικνέποτητ. Σεγβιτς λιαβήταν αμψιρομλότ. Βράμε ουτσναούρ του σένιχνάφτ. Κτχότ μητ χρατ καργητ. Ժորնալիստեպս ու ատղիրը մեզ գազ մագամայիցույ է։ Սամարդլի ենի է։ Մատլոբա ինսպեկտորը։ Գիսմենտ։ Իս հարիս։ Շեն չեմ շենո բաշի մոխոդի դա բոմբի դա ամոնտաժ է։ Ազրի չէ իծվալետ։ Ազրի չէ իծվալետ ուարա սուլ գագիշ� Ձարմոտ գեն է արգակս ու իստան դայիչ իր է սակ մեմ ագրը մալեգայիգի։ Սախելեպի միտխարի։ Մրաղացս գետխույն մոտ իշա ուղթետ։ Իսի դիոտի դա մեմ ուգրադը գամի տիշա։ Կարգի, մոտ իղոլա պերիշևա մացմատ միսի Ραχτεμπα. Τσάμωβαλ. Գաչարդի, գաչարդի, արգա ինձրե, արգա ինձրե, ապետ կտեպա, արգա ինձրե. Սախելիբի։ Պոսպորի դապարոլի սամի մետրի սիգրձիս օրի սադենի, նատուրազի իղո միկրոլի։ Ձալաս մատեպս այուցիլելի առարիս մագրամ կարգի դետալի է, ուխեշի, էպեկտորի դա ադույլա չէ սամչինևի։ Մաս ունդո դարում շագ Վիպովետ, պանսիոնատի Վելինգտոն պարկտան, իպովես, այգոնետ, բել պաստի իդեն մու աշոր է, դա այդ զուլետրոմ աղարդաբրունդես, դա մելոդ է մոդիվար. Գիսմեն? Դավին գշենի ոպիսի ավ պետք է բիատ. Արա, պետք է բատ Միսի շոլի բակի սապետքաբիսաս դա իղուպա, գոնիավից իվինց գաղակետա։ Հոլոդ մասար գոնիա ասե։
Patiebe stand da kavshirebit rakhteba. Beori sirtolia, magram rame sasargebols to mogvatsdi sheizleba qualaperi shen sasikatot sheitsvalos. Genkhortsielebis protsesshi var. Imeti mogs rames gavigebt. Khalkhi kidev ditkhans ar moitsdis. Болос Артули Марчунев. Ბრმები და იდიოტები ხართ, ღმერთო მაგ მოხუცმა ყველა გაგაცურათ და ის ისევ თავისუფალია. თქვენ ოთხნი იყავით. ოთხნი გასაგებია? ოთხნი იყავით. ჩვენ მივენწყდიეთ, შემდეგ კი სახურავიდან გადახტა და მაიმუნები ჩაძრო ქვემოთ. რა ხდება? შენი ნივთები ჩაალაგე, ფერმაში მიდიხარ. მიდი, ჩაალაგე. გამარჯობა შენ, გამარჯობა. შემოდი გელოდება. შემოდი დავლიოთ რამე. ძალიან კარგი სახლია. არა უშავს არა? კარგია. არა შენი ნახვა. ნიუ-იორკი როგორ მოგწონს? ძალიან ციბა. მერფი მიმჩნელზე მითხრა. კი, ოფისში ბომბი და მემონტაჟა. ერთიც მანქანაში. მიკი და ჯემისემა. გინდა მივხედა? არა. ეკავანას პრობლემა. ლონდონის აფეთქებებთან დაკავშირებით უნდა დამეხმარო. რამე იცი? ვინ შეიძლება იყოს? წარმოდგენა არ მაქვს. იანკებს ეს არ მოსწონთ. ტელევიზორში მკვლელობებზე საუბრობენ. ფულადი დახმარების მიღება უკვე შეუძლებელია. ეს შემოწირულობებს არ ეხება. მინდა რომ ლონდონში ვიღაც იპოვო. Richard Brumeli. S15-დან. S15-დან. მან უნდა იცოდეს, რომ ეს ჩვენ არ ჩაგვიდენია. და ვცდილობთ ყველაფერი გავარკვიოთ, მაგრამ ისე დახმარება გჭირდება. მე რატომ? შენ ირლანდიური სამეფო ლეგიონის რეინჯერი ხარ. მან იცის, რომ ჩვენგან ყველაზე მეტად შენ უნდა ქცეს პატივი. თუ გაიგებენ, რომ ბრიტანელებთან კავშირი გვაქვს, პრობლემები შეგვექმნება.
ვინმე პასუხის გაცემაც მოუწევს. Sean. შემიძლია Gendo. Gendo. Of course. Რა თქმა უნდა. დაგვიანე. ჯერ რაღაცები უნდა მომეგორებინა. ახლავე დავბრუნდები. დაგელოდები. ღმერთო ჩემო. სახელები მჯერდება. ბატონო მორისონ. მეთაურო ბრომლი. ჩვენ არაფერში ვაში ვართ, მართლა? სამხელები და თქვენი კოდური სიტყვის გამოყენება სხვა რამეზე მიუთითებს. მოღალატე ერთეული. ჯერ არ ვიცით ვინ არის. ამბობენ რომ ირა ერთეული თავისუფლად მოქმედებს და თქვენ მათ შესახებ არაფერი იცით. კი. სინტაქსი რას მეტყვით? ჩვენ მოწყობილობებს იყენებენ. მოწყობილობებს, რომლებიც შეთანხმებით გაიცა და თქვენი კოდური სიტყვა. მათ ჩვენგან ვიღაც ეხმარება. ბელფასტიან დუბლინი. რა გინდათ? გეგმა გვაქვს. ყველა წევრს განსხვავებულ კოდურ სიტყვას მივცემთ. მომდევნო თავდასხმის შემდეგ კოდურ სიტყვას გავიგებთ. შემდეგ კი ყველაფერს დავასრულებთ. ყველაფერს. კიდევ ვინ ის ამ გეგმის შესახებ? ლიამ ჰენესმა. კეთილგონიერება რომ გამოიჩინოთ. მხოლოდ მას ეცოდინება ვის, რომელ სიტყვას მისცემენ. ესე იგი ჰენესი ჩვენთან პირადად იმუშავებს, რომ მათ პონაში დაგვეხმაროს. ისინი თაღლითობენ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ხალხია. თქვენი ხალხი ერთი მოთხოვნა მაქვს, როდესაც ჰენესი მათ სახელებს გაიგებს, ის მე მეტყვის. მათ კი ჩვენ ავიღოთ. მის ოთახში ცელოფნები ვიპოვეთ. ნიტროგლიცერინი და ჰერბიციდი შეურია. შემდეგ პლასტმასის მილებში ჩაასხა. ამას დიდი ზიანის მოყენება შეუძლია. ფიქრობოთი ბომბი დაამზადა, თითო მათგანი სატვირთო სააფეთქებს. მართო ჩემო. იცის რასაც აკეთებს, მაგრამ ბელფასტში რომ გამოჩნდება ვიპოვით. აქ უსაფრთხოდ იქნებით. დამიჯერეთ. კი. დიდი იმედი არ მაქვს.
Ღმერთო. ბენი და შენი დაება, მაგრამ კარგად იქნებიან. ბელფასტიდან მეტი ხალხი მოიყვანე. მე ის სწორედ ვერ შევაფასე. ეს აღარ განმეორდება. კიდევ ერთი გაფრთხილება. ისეთი არაფერი არა, ესეც ვერ მოვაგვარებ. ჯერ ბელფასტში, ახლა აქ. ამ ყველაფერს მომგვარებას როგორ ეძახი? ამ პრობლემას უკვე მივხედე. ჩვენ სახლს ანადგურებს, ღმერთმა იცის რატომ. და შენ ამას პრობლემას ეძახი? ზოგჯერ ძალიან პომპეზური ხარ. ლონდონში მივდივარ, კერისთან დავრჩები. არ მგონია კარგი აზრი იყოს. მე ბართვა არ მითხოვია. კერის სახლის შესახებ არ ეცოდინება. თან მას შენ სჭირდები და არა მე. საქმე იმაშია, რომ ამ სახლის შესახებ გაიგო. ალბათ კენის ბინაზეც იცის. გარის კვად არღირს. აპირებ, რომ ეს უბრალოდ მოაგვარო. ის დრო მახსენდება, როცა ასეთ საქმეებს ისე აგვარებდი, როგორც საჭიროა, მაგრამ ის დრო წავიდა. ის დრო აღარ არის. შედარებით მძიმეა, მაგრამ არც ისე შესამჩნევი. მე სიმტექს გამოვიყენებ. კარგად გამოიყურება. თავარია დეტექტორმა არ შეამჩნიოს. რამის მოვიფიქრებ. და რომ ჩაერთოს? ბატარეა დიდხანს ვერ ძლებს, მაგრამ უპრობლემოდ იმუშავებს. თვითმფრინავი უკვე არჩიე. არა, ირლანდიელების თვითმფრინავს არ შევეხებით. დედოფლის უკეთეს იქნებოდა. სწორედ უნდა ვიმოქმედოთ. დღეიდან კოდური სიტყვა შეიცვალა. ჩემი ახალი რედაქტორი ნამდვილი იდიოტია. მე ამას წერდი, ის კი მთელი დღე ფეხსაცმელს არჩევდა. ეს მნიშვნელოვანია. ის არ მოსწონს ახალი ფეხსაცმელი. ნამდვილი ვისკი უნდა დალიო. ორი ჯეიმსონი თუ შეიძლება. ცოლი ქმრის ტრანსგენდერ საყვარელს დაესხა თავს. სერიოზულ ახალ ამბებს წერ. მიხდიან და წერ. აფეთქების ამბების ჯობია. შენ რას აკეთებ? კონების მართვა. მე მეგი ვარ. იანი.
Μάτλομπα, Μέρι. Μπιλ Παστή δεν έφυγε κατσιμωδίσια και μου κοπέψε ακμή σιού μου σιμποκέμπεν. Εσούς απτρόπισε ότι σε ακμερισία. Κι, ώρα σου τσκατσιάνιτσλα. Σιέμ δεν γλόντον σιγά πριν δεν πει Μέρι στα νέρτατ. Γκάσα και μπία. Κάργι. Σα τσιρό αρά. Μάσκερις μπίνε σιμή, χοντα σιέμ δεν ξαστούμ ροχή τσαχόλτ. Με τάβατ γάβαρτ με τάβς. Αμαζί αρβί γαματεύτ. Μικί Ιαγουρι σαυσεύσεψ δεν τσαχόλτ. Είσαι άβαντον προπαχητά η Γονεμέρικη αεροπορτσή. Κάργη, μίδι. Μπομπίδια μ' αρχαντασέμ δεν καακτή ούρα. Αμίσια του ιστουάλ τα χέντου είσαι αρεντά σύρδεποντα. Ήμ τρέσαι είχα. Αίκ. Τσάντι. Σιόν, Μίκη. Τρόζι μαν κανέσαι. Τσάβεδιτ. Заведите. You guys. Тквен гайравит, ме агмарзявал. Σε χελεμπή. Γμέρθα και μα. Η μόχος μα όλας γάτζομπατ, ας εδίρθουλοι, ε? Ωβολτούς έρθει να πηγητσίν αρείς. Με τι χαλχή γκύντα. Με τι. Κίτε βασικά τσιμάνις δακτύρδεμπα. Δε εσρόμ γαβά και τότε μπέλ πας τι τσιόν στυνάγμ δεν κάνε τσχόμπα. Μόνο δίρε μου ηχόνε. Βίν με βίν στρες ίσνοβς. Δε μας μισή βετά μασί δα άμαρτσχεμ. Και μη τσμισούλε. Και. Του σέτζλεπ. Σέμοντι. Κέρι Σανταρίς. Γκάρετ. Άντρα μου έχω δει μαγραμ τι τμίσμ ζάντβαρ. Ράμε η ιδία, γκάκους. Μπεωρή άρα περί μη πικρία. Δεν τα βγαίνει τη μισούλη, Λονδόν, σύραμ τσάμω η γουάνα. Σέν είναι έχω μήντοντα. Γκάσα και πία. Γόνι, ες μου γκέτζον έμπα. Ρας πίκροπ. Ρας πίκροπ.
Dám ciny. Gizmen. Bromli si odchádza jenom Tanach Mavar. Gadovcem. Kode by ukoj gaveci. Na chleda by ľudot. Kúhani toho si sa udak vysra. Manka na avetka. Bili sa avadom kopašia. Sami kaci serios vladak viziana. Gdžera es. Mitchari gdžera. Liam, rogor čans gamustilia. Albat spes razmelia. Eski mas nišnav, srom monadirem čirdeba dame chmare bi. Dame chmare. Dilit čamoval. Kargi. Rogor ich ma konda. Ahelve buli. Terroristeps to veri bovis. Es šen tak meba sa Liam sa spolus ma uhebs. Rogor pikrob i bovis mat. Kej, to kide va petka deba. Kodori sitko mat meta uram de migu guans. Azri araks kodori sitko veru švelis. Sabčo sa khali martveli čirdeba. Vin me iseti rogorit, šen khar. Mas ala uplebis gamoqenebis ešinia. Is ubralo mokhutsia, romeli tskhavs sečideba. Čemi zmi samba vimistvis arastros mipatiebia. Liam, mam kulelebi ipova. EUV F's sikutelis razmi. Otri adamiani. Vutkhari rom isini manamde moekla, sanam aiqvanden, magram. Man uari mitkhra. Tkva rom shuris dzieba zarsuls chabarda. Chemi Patriki akhla mitzashia. Isini ki tsikheshi sxedan da ragats gakvetileps estrebian. Es usamartloba. Ase ar sheizleba. Ar sheizleba. Ola, peri garga da. Mamiko! Gaušvit! Mama! Deda! Mišvelet! Hugh McGrady, ja mas oli. I heard
გავიგეჩემ სმარაგს ამაცმებდი. ყველას ამაცმებდით. გამონაკლისების გარეშე. დაკარგული 4-დან 2 შენი იყო. 10 კილოგრამის სემტექსის დაიკარგე. გამაგებინე რა საკეთებ. მე უკვე შემამოწმე და სუფთა აღმოჩნდ გახსოვს, შეხვედრაზე იყავი. თუ იცოდი რომ რაღაც აკლდა, ეს უნდა მოგეგوارებინა. ყველაფერი იდეალურად იყო. მე თვითონ შევამოწმე ეს ფაქტია. კომისია მიცის რომ ეს ჩემი სემტექსია. აღარ ვიცით ვის უნდა ვენდოთ. არ ვიცით ვის ვენდოთ, არ მეთანხმები? ვენდოთ თუ გვეშინია? შენ შემთხვევაში უნდა გვეშინოდეს. მარტივად და უნდობლად, როგორც მამა ჩემ მამასწავლა. თუ გაგვიძღები შანსი გვექნება. ჩინელი ხელს გვიშლის და მას ჩემი ხელით მივხედავ. რა ინფორმაცია გაქვს? საკმაოდ ბევრი ვიცი. ბომბი ოფისში, ფერმაში და მანქანაში. ისიც ვიცი, რომ მერი ქალიშვილთან ერთად ლონდონის ერთ-ერთ სასტუმროშია. ხალხი ისევე ამჩნევს სისუსტეებს, როგორც UFO. შენ ბელფასტში უნდა იყო. და ყველაფერს აგვარებდე, გასაგებია. რის თქმას ვთქვი? რამდენიმე დამაჯერებელი სიტყვა ყველაფერს დაალაგებს. დამიჯერე. დამაჯერებელი. დამაჯერებელი სიტყვა. ისინი ხალხს ხოცავენ. ვიცი, რომ ზედმეტი მოვიდეთ, მაგრამ მათ დიდი ბიძგი მოქცეს. ბრიტანელები მალე დაგუნებდებიან. ღმერთო, ჩემო, მე ვთქვი, რომ საფინანსოებს უნდა დასხმოდნენ, თო სულის იყო. არავინ უნდა დაშავებულიყო. ჩვენ ამაზე შევთანხმდი და შენ სიტყვა მომეცე. მე დანაპირებს შევასრულებ. არ ვიცი, ვინ არიან. არც ის ვიცი მათ ვინ მართავს. და ეს ასეც უნდა იყოს. რამე რომ ვიცოდე, კვალი ჩვენამდე მოვიდოდა. რამე მოხდა? ეს არ იყო ჩვენი გეგმა, მე ხალხის გაერთიანება მინდოდა. მე და შენ მთელი ცხოვრება ერთად გავატარეთ. შენ ეს ხალხი საერთოდ არ გაინტერესებს. შენ ეს თავდასხმა იმისათვის გჭირდებოდა, რომ შენი ადგილი გაგემყარებინა. და მათი სისუსტეები შეგემჩნია. საქმე კი იმაშია, რომ ომის დროს გეგმები იცვლება. მე ყოველთვის შენს გვერდით ვიყავი. M-62. ალდერშოტი. მაუნტბატენი. შენ რამე უფრო სერიოზული გჭირდებოდა. სულ ეს არის. ხომასია. ეს დრო დიდი ხანია წარსულს ჩაბარდა. რამოდენიმე თვის წინ, სხვა რაღაც მითხარი. ძველი ლიამის კაცი იყო, რომელსაც გეგმა ყოველთვის ჰქონდა. დაგავიწყდა, რისთვის ვიბრძოდით. მითხარი დაგავიწყდა რა. ჩემს ერთგულებას ეჭქვეშ აყენებ. თითქმის ყველა დავკარგე. სარგებელი არ მეგვეღია. ირლანდიის გაერთიანებისათვის სისხლი დავყარეთ. მეორე დაღარ მკითხო, ვიცი თუ არა რისთვის ვებრძვი. აღარ მკითხო. ერთადერთი ვინც ამ ყველაფრით სარგებელს იღებს შენ ხარ. დიდრულ სახლებში ზიხარ. და ბრიტანელებთან საქმეს აგვარებ. შენ სხვა ლიამი ხარ. ძველი ლიამი გინდა რა? ბოქსაიც ყასაბი. ეს გინდა? კარგად მომისმინე. ამ ყველაფერს მოაგვარებ. ან ყველას დაგმარხავთ. კარგი. წავედი. თუ დაგჭირდი, ფერმაში ვიქნები. შენ კი საქმეს მიხედე. არ გვინდა, რომ სემტეგზე ცრუ დასკვნები გამოიტანონ. მერის ადგილს ამყოფელი შესახებ იცის ვინმე? არა, მერფის გარდა არავინ. მაგრეითმა გაიგო ამის შესახებ, მაინტერესებს როგორ გაიგო. გამარჯობა ჩარლი, როგორ ხარ? წამოდი. წამოდი ჩარლი, ადექი. ჩარლი. შენ ჩემი ძაღლი მოკალი. ცოცხალია, უბრალოდ ძინავს. და ჯიკი.
Там бомби, Макс. Та вовинь мечаереба габа активуребда ориве да вихоцебит. Ахла сахелеби унда митхра. Როგორც ჩანს, ირა უნდა იყოს, მაგრამ არ ვიცი ვინ არიან. ყველაფერს ვაკეთებ, რომ ამაზე პასუხისმგებელი ხალხი ვიპოვო. იტყუები, ვინ მოკლა ჩემი ქალიშვილი? ვწუხარ, მაგრამ მართლა არ ვიცი. ტერორისტები სემტექს იყენებდნენ, არა? კი. ქსმენია სემტექსის შესახებ. კი, ომისას ჩეხები იყენებდნენ. ასაფეთქებლის და ნაღმის დასამზადებლად კარგი ნივთიერება. Ветнамში? Ხო. ამას მრავალი ამერიკელი შეეწირა. ახლა კი, ის ჩემი შვილის მოსაკლავად გამოიყენეს. რა ირონიულია. შენი საქმე წავიკითხე. ომის შესახებ ორივე ვიცით. და ორივე მის დავიწყებას ვცდილობთ. ჩვენ ერთნაირები ვართ. არა, შენ არ არაობა ხარ. ბოშებს და ქალებს ხოცავ სახელები მითხარი. არ ვიცი, გეფიცები მომისმინე. მათ მე მახე დაუგე. შემდეგი აფეთქებისას კოდურ სიტყვას გამოიყენებენ, პოლიციას ეტყვიან, რომ ირადან არიან. მე კოდი შევცვალე და მისი გამოყენებისათვის გავიგებ, ვინ ვინ არიან. გავიგებ ყველაფერს. მე კოდი შევცვალე. ერთი დღე გაქვს. და ჯერ რომ არის მოქმედან? 24 საათს გაძლევ. ღმერთო ჩემო. ღმერთო ჩემო. პირველად ვერ შევამჩნიეთ, მაგრამ პროგრამაში გაჩვევის შემდეგ ყველაფერი ნათელი გახდა. შეხედე მის ხელს. შეხედე, დამწრობას ან იარას გავს. ცდილობთ ვიპოვოთ. ამას კი დრო სჭირდება, მაგრამ მის პოვნას მაინც შევძლებთ. გამარჯობა, შენ მადლობა რომ მოხვედი. კარგად ხარ? უკეთესად ასყოფი ვარ. კიდევ ერთი აფეთქება მოხდა. გავიგე. ავტობუსი ავეთქეს. ბრომლის არ დაურეკავს? მარა ჯერ არა. მაგრეიტი და მისი ხალხი მალე მოვლენ. დაგეხმარებიან. არა, მარტო გამკლავდები. კარგი. გისმენ. დარეკეს, მაგრამ კოდი არ უთქვამ, რა ხდება. იქნებ სხვა იყო. გავიგე, რომ იმ კაცს ირლანდიური აქცენტი ჰქონდა. თქვა, რომ აღარანაირი პრობლემა აღარ ექნებოდა. ზუსტად იცოდა, რომელი ავტობუსი უნდა ეფეთქებინა და რამდენი ასაფეთქებელი გამოეყენებინა. კვალს ისევ თქვენი სემტექსისაკენ მივღავართ. ისინი წინასწარ გააფრთხილეს ან თქვენ მეთამაშებით. ამის შესახებ მხოლოდ ორმა ადამიანმა იცოდა. მე და მორისონმა. როგორც უკვე გითხარით, თქვენგან ერთ-ერთის ნდობა არ შეიძლება. ნომერი გამომიგზავნე, რომელზეც ნებისმიერ დროს დავრეკავ. როგორც კი რამეს გავიგებ, მაშინვე დაგირეკავ. სჯობს ეს მალე მახდეს, თორემ იმას იგრძნობ, რაც აქამდე არ გიგრძნია. მერტო, თექვსმეტი ადამიანი დაიღუპა და ორჯერ მეტი დაშავდა. წუხვარ, გეგმა მქონდა, მაგრამ არ გაამართლა.
შემთხვევის ადგილიდან ახლა დავბრუნდი. პატიებას მხოლოდ იმ შემთხვევაში განვიხილავთ, თუ ამ ყველაფერს მალე მოუღებ ბოლოს. ეგ როგორ უნდა გავაკეთო? რამე მოიფიქრე. 48 საათში სადესანტო ჯარების ქუჩებში დაბრუნების გეგმაა დასახული. ეს ბელფასტში არეულობას გამოიწვევს, ნუ გააკეთებ იმას, რაც ტერორისტებს უნდათ. ეს ყველაფერი ჩემზე არაა დამოკიდებული. რომში მივდივარ კონფერენციაზე. რამეს რომ გაარგვევ, დამირეკე. ლონდონში რა ხდება? მერი გარგადაა? შემთხვევა რომ ყურადღება მიმექცია და მათ უსაფრთხოებაზე მეზრუნა. მის სასტუმროში გავჩერდი. ხალხს ვაპირდებოდი. წარმოდგენა არ მქონდა რომ იქ იყავი. უცებ შენი ძმისშვილი გამოჩნდა. მასთან 2 საათი გაატარა. 2 საათი გაატარა მასთან. მერის ოთახში 2 საათი გაატარა. ხო, მისი წასვლის შემდეგ. მერი ჩამოვიდა და სასტუმროს ტელეფონით ჰიუს დაურეკა. მზადა. თუ არ დაშლი, ვერაფერს შეათხობ. ძალიან კარგი. როგორ აფეთქდება? საათის მეშვეობით. რეისის დროს რომ გავიგებ და ვაყენებ. ხვალ რომში შეხვედრაა, ყველა მაღალ ჩინოსანი ეგ იქნება. რეისი 3 საათზეა. იდეალურია. ჩვენი სამიზნე მიდის? კი, სარა მითხრა. მისი იარაღის მეშვეობით ვეძებდით. პატრიკ ორეილი 29 წლის, ბელფასტიდან. დანაშაულის გამო 3 თვე ჰაიბეგში გაატარა. მისი სახე ჩვენმა კამერამ 4 კვირის წინ დუბლინის ერთ-ერთ პაბში დააფიქსირა. იერას წევრებთან ერთად. მათი ცნობილი შეხვედრის ადგილია. ძლებია ვაკვირდებით. დანარჩენ 2 ზე რას მეტყვი. ახლა ვაპირებდი მათზე თქმას. ეს ქალი ავტობუსის საფეთქებაშია ეჭვმიტანილი. გისმენ. მაგრეიტი გალატობს, გესმის? გესმის. ახლა დარწმუნდით? დიახ. ნაითბრიჯის ტერორისტი კი პატრიკ ონილია. ბელფასტიდან. ის 3 კვირის წინ შეხვდა მაგრეტს დუბლინში. ახლა სად არიან? ორელს არ ვიცნობ, მაგრეიტი არ მინახავს. ნება მომეცი და გეხმარო. მაგრეიტის მობილურის GPS-ი გვიჩვენებს, რომ ის შენი სახლის სამხრეთითაა, 52 მეტრში. მე მას თვალყურს ვადევნებ. მოდი თამაშ შევეშვათ. შენს ფერმასთან ახლოს 12 კაციანი ჯგუფი მყავს. 30 წუთში ისინი მაგრეიტის ასაყვანად მოვლენ. მგონი ჩემზე უკეთიცი რა მოუვა შენს კარიერას, თუ? თქვენი ურთიერთობა გამოაშკარავდება. როგორ მოვიქცე? მაგრეიტი დაკითხე. მათი სახელები და ადგილმდებარეობები გაიგე. შენ მას ვერ გადაარჩენ, მაგრამ ჯერ კიდევ შეგიძლია თავი გადაერჩინა. ჩემი ხალხის მოსვლამდე 30 წუთი გაქვს. ჯიმ. მაგრეიტის ხალხი ტყეში გაუშვი. ნახონ, შენს დახმარება ხომ არ შეირდება. ტელეფონი მომეცი. რა ჯანდება? დაჯიკი შენა ბიჭვარო. არ გაინძრე. ლონდონის ავტობუსი აფეთქე. მოიცადე, არ გაგიფრთხილები ვარ, 16 ადამიანი დაიღუპა. შენ მე მიღალატე და ეს სისხლის ღრა მოაწყვე, რომ ომი დაგეწყო. ასეა? შენი გეგმა სუსტი იყო. ეს უბრალო აფეთქება არ იყო. შენ მათვის ტკივილის მიყენება გინდოდა და ჩვენც ეს გავაკეთეთ. ქალების და ბავშვების დახოცვით? შენ თავს ვერასოდეს აკონტროლებდი. ყველაფერი დამთავრდა.
ყველა მათგანი სახელები და ადგილმდებარეობა მითხარი. ხომ იცი, ამას ვერ გავაკეთებ. უარეს ნუ გამაკეთებინებ, ახლა ყველაფერი დაწერე. შენთვის ვიაჯობებს, თუ სწორ ინფორმაციას მომაწვდი. შენ მე გამომიყენე. ეს ყველაფერი შენი პოლიტიკური კარიერისათვის გინდოდა. სამარცხვინო ხარ. ოთხი კაცი და ერთი ქალი. მეგი დანი. ხა. მაგ სახელით იცნობ. მისი ნამდვილი სახელი კი სარა მაკენია. ის შენთვის მუშაობს? კი, თოლყურს გადევნებდა. იმ შემთხვევაში თუ ჩაფლავდებოდი. თუ მათ დაიჯერენ, კვალი შენამდეც მოვა. ყველაფერი არც ისე ადვილადაა, არა? არა, მარტივი. ყველაფერი გაცილებით რთულადაა. და მიჯერე. ბრიტანელები 20 წუთში შენს დასაკავებლად მოვლენ. ორივემ ვიცით, რომ ეს დაუშვებელია. ჩემი თავი ბრიტანელებს გადაეცი. შესულელო ნაბიჭვარო. ეს შენ გააკეთე. მათ შენი და ორეილის შეხვედრის მტკიცებულება აქვთ. მაგ კაცმა კინგს ბრიჯის აფეთქება მოაწყო. შენი GPS-ის წყალობით კი აქაც მოგაგნეს. შენ ყველა წესი დაარღვია. და შენს მიერ გამოწვეული არეულობის მოგვარება ისე მე მომიწევს. როგორც ბოლო 30 წლის განმავლობაში. უკანასკნელი რამ ჩემს ცოლზე რა იცი? ის რა შუაშია? ის თავისი ძმის გამო ვერ გიტანს. მან მე დახმარება მთხოვა და მეც დავეხმარე. ის კი მე დამეხმარა. ის მე დამეხმარა. მე კი მას. გისმენ. ბრომლი. მათი სახელები გავიგე. ჯანდაბა, მაგვიანდება უნდა წავიდე. გაათავე? არა. შენგან განსხვავებით სამ წამზე მეტი მჭირდება. ეკპერანგი თუ გეცმევა, ორი წამი საკმარისი იქნება. შეეჩვევი. ვარჯიში, ვარჯიში და ვარჯიში. ახლოს ვარ. მაგრეთმა აღიარა, ეს ყველაფერი მისი დაგეგმილი იყო. კუანის ქალიშვილის მკვლელს პეტ ორილი ქვია. ხელზე დამწრობა აქვს. შონ ახლავე დაასრულე ეს ყველაფერი კარგი. დაასრულე. ახლავე. გასაგებია.
იცინა თომ ხერცაცხალი. სახელები გჭირდება. შეგიძლია ტელეფონში ბოლო შეტყობინება ნახო. კოდი 77715. სახელი და მათი ადგილმდებარეობა ლონდონში. შენი შვილის მკვლელი კი ორეილია. ხელზე დამწრობის იარა აქვს. არმიაში ებრძოდი. ერახში. ირლანდიური სამეფო დანაყოფი. ორი ტური სპეცრაზმული რაზმი. შენ კათოლიკე ხარ, ბრიტანელებისათვის რატომ მიბრძოდი? ლეგიონისათვის ვიბრძოდი, ასე იყო საჭირო. ომში რელიგიას მნიშვნელობა არ აქვს. ყველათანა სწორია. ოჯახი ყავს. ძმა. დანარჩენები დაიღუპნენ. შემოდი. დაჯექი შენ. მისე გამოიყურები, თითქოს ომიდან მოდიოდე. ქუანმა დამიჭირა. ყველაფერი ვუთხარი, მან კი ჩემი ნივთები აიღო და გამომიშვა. ტერორისტებმა ავტობუსის საფეთქების კოდური სიტყვა არ გამოიყენეს. ვიღაცამ გააფრთხილა. კოდზე მხოლოდ ორმა ადამიანმა იცოდა. ორმა? მე? და შენ? ლიამ ფიცა ვარავისთვის არაფერი მითქოს, მხოლოდ ბრომლის ველაპარაკე. იცი რომ მერფის თხოვე დარჩენილიყო და მერისათვის თვალყური ედევნებინა. იცი? ჩემი სისხლი და ხორცე ხარ. მაპატია. არ მაინტერესებს რა მოხდა თქვენ შორის, მინდა ვიცოდე რა ზიგელა პარაკა შენი ძვირფასი ბიცოლა. კითხრა რომ ის მაგრეითან და ტერორისტებთან ერთად მუშაობდა. მითხარი გითხრა? არა, მან მითხრა რომ შენზე გაბრაზებული იყო. კოდებზე ლაპარაკი მოისმინა და მაძიმ კითხა, მაგრამ მაგრეითისთვის არაფერი უთქვამს. როგორც ჩანს, ჩვენ საუბარს ისმენდა. ხომ ასეა? არა, მან ზარის შემდეგ მითხრა რომ კოდი შესვლა არ დაგეხმარებოდა. მან ეს ინფორმაცია გასცა? კი, ალბათ ასე მოიქცა. კარგი. მანიპულატორია. ანუ მან უთხრა ტერორისტებს. მან მაგრეიც უთხრა, მაგრეითმა კი ტერორისტებს. ყველაფერი ასე იყო, მან შენ გაგაცურა. და გამოგიყენა. გამოგიყენა. ლაი, მე მოკეთე. ეს ღორი დამარხე, შემდეგ კი? რაღაც უნდა გააკეთო და როდესაც გააკეთებ, ნიუ-იორკში დაბრუნდები შვილო. დაბრუნდები ნიუ-იორკში. მადლობა.
Zero Alpha 2 var Echo RT samiznesu ახლოვდება. Zero RT. Echo RT samiznesu ახლოვდება მიღებულია. Echo RT შენობაში შევიდა, ვეღარ ხედავ. Zero Echo RT შენობაში შევიდა და ვეღარ ხედავ, გასაგებია. Მადლობა ღმერთს. Sierra გვაცნობე, როდესაც Echo RT სახლში შევა. Sierra 2, გასაგებია. Sierra 3, გასაგებია. გასაგებია. Sami znia Ivanzia. Echo RT cars uachlovdeba. Როგორ ჩაიარა? ყველაფერი მზად არის. Да винахе რომ ორი მათგანი ოთახიდან გავიდა. დანარჩენები ადგილზე არიან. Zero Alpha 2 var. Უცნობი კალი და ბავში სახლში შედიან. გასაგებია. საზიზღრობა. ეს უნდა გეკნა. მასთან დაწოლა მომიწია, გული სამრევია. მესმის შენი. ხო, დენის, მართლა გესმის? შეგიძლია ბომბის დასამონტაჟებლად გეიმო სამართლის მიაკითხო. მე უნდა ვიბანაო. შემდეგი. კაცი შემოდის, ახლა ყველანი მისაღებში არიან. ყველა დანაყოფი საბოლოო ლოკაციისაკენ გაემართოს. ისინი მისაღებში არიან. მისაღებში არიან. მათ ვეღარ ხედავ. ქალმა ჟალუზები ჩამოაფარა სიტუაცია აკონტროლეთ. გასაგებია. მოიცადეთ. მოიცადეთ. შეჩერდი, შეჩერდი. გაჩერდი. მითხარით რა ხდება? კარტან ორი უცნობია. რა ხდება? ბოდიშს გიხდით, მაგრამ შენობაში აირმა გაჟონა. ამ კაცს უნდა რომ შეამოწმოს. შემოვიდეს? ჩვენთან ყველაფერი კარგადაა. არაა პრობლემა. მან ყველა ბინა უნდა შეამოწმოს გამონაკლისის გარეშე. ამას დიდი დრო არ დასჭირდება. ბატონო აპტონ, ეს მნიშვნელოვანია. კანონით უფლება მაქვს, რომ საკუთარი გასაღები გამოვიყენო. კარგი, ახლავე. დაიცადეთ. როცა საქმეს დაამთავრებ, ჩამოდი და შემდეგ ბინასთან მიგიყვან. მადლობა, დიდი დრო არ დამჭირდება. აქეთ.
Შეიძლება დავათვალიერო. ჩანთას მაგიდაზე ხომ არ დადებდი? გახსენი. კარგი. ყველა დანაყოფს მიმართ, ოპოზიციები შეინარჩუნეთ. ყველა დანაყოფი შევიდე, წავიდა. დაწექით, დაწექით. დაწექით. ყველა კაცი მკვდარია. ქალზე რას მეტყვი? ცოცხალია. ჩვენ გვყავს. ეს ვინდა გეგმა? ძადი შენი. ეს რა არის? შენი შემდეგი ბომბი? გითხარი, ძადი შენი მეთქი. ვილაპარაკე შედამპალო ბოზო. უკვე გვიანია. ცხრა წუთში აფეთქდება. დაჯდომას ვერ მოასწრებს. თვითმფრინავი? რომელი? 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 მაისური გახადე. ეხლა მეკითხებს და გისვამ. შენ კი მიპასუხებ. კითხები უნდა დაგისვა. შენ კი მე უნდა მიპასუხო. დიახ, რეისი 116 რომის მიმართულებით. მგზავრს იან ვუდი ქვია. ბომბი მის ლეპტოპშია. შუა დღის 3 საათზე აფეთქდება. იან ვუდი. იან ვუდს ვეძებთ. იან ვუდი. იან ვუდს ვეძებთ. იან ვუდი. იან ვუდი. რა ხდება? რა უნდა დათ? ვიღაც იან ვუდს ეძებდნენ. იან ვუდი? მე ვარ იან ვუდი. მე ვარ იან ვუდი. ეს თქვენი ლეპტოპია? დიახ. გაიწიეთ, გამატარეთ. სწრაფად. გაიწიეთ. გამატარეთ. გაიწიეთ. სწრაფად, გაიწიეთ. გაიწიეთ.
მან თქვა, რომ იქ ჩინელი კაცი მევიდა. იარაღი ჰქონდა და მის გარდა ყველა დახოცა. გითხრა, რომ ჩინელი იყო? კი, დაახლოებით 60 წლის. მითხრეს, რომ ბომბი განეიტრალებულია. ოჩახ, საქმე დასრულებულია. ოჩახ. მოწმეები არ გჭირდება. გასაგებია. ის გოგო. Bromley var. Warping Heights რაიონში ხალხი მჯერდება. ეჭვმიტანილი აზიელი 61 წლის დაახლოებით მეტრი და 72 სანტიმეტრი სიმაღლის. მას კონგ მინ ქუანი ქვია. შეიარაღებულია და სპეს დანიშნულების მიერაა გაწვრთნილი. ყურადღებით იყავით. ყურადღებით უნდა იყოთ. ისმენთ. იმ რეისის აფეთქებას აპირებდნენ, რომელიცაც უნდა მემგზავრა. შენი დროული ინფორმაციის წყალობით შეაჩერეს. მინდა რომ მადლობა გადაგიხადო. მადლობა ღმერთსაც კარგად ხარ. ტერორისტები განეიტრალეს. სარა მაგეის ჩათვლით, რომელსაც მაგის ეძახდი. მან ბომბი ჟურნალისტს მისცა, რომელიც ჩემს რეისზე უნდა ყოფილიყო. ავტობუსის აფეთქებაც მან მოაწყო. ის პირდაპირ კავშირშია შენთან და მაგრეთთან. ჩვენ მის მიერ თქვენთან განხორციელებული ზარების სახით. მტკიცებულებები გვაქვს. გიუტრინ. წარმომადგენელს ვესაუბრე, თანახმაა, რომ ჯერჯერობით ჩვენთან იმუშაო. ცდილობ შენი ძმის შვილიც ვიხსნა, მაგრამ შეცდომას უღარ დაუშვებ. ჩვენს ხელში ხარ. ყველანაირად დამემორჩილები. ხვალ ლონდონში ჩამოხვალ და ყველაფერს გვეტყვირა, ციცი. საერთოდ ყველაფერს. გაიგე, რაც გითხარი. ყველაფერს. როგორ მიპოვე? მათი სახელები გითხარი, როგორ შეგპერდი? ეს ქალი ტერორისტია. შენი თხოვები. ყველაფერს გეგმა. გეფიცები შენი ხალხისათვის ზიანის მიყენებაზე არც კი მიფიქრია. დამიჯერე. დამიჯერე, მე არაფერ შევაში ვარ. გაგზავნე. მალე. შენ და შენი კალბატონი ახლა ინტერნეტში ხართ. მთელი მსოფლიო გაიგებს, რომ ტერორისტი ხარ. ნახონდის. ბატონო ჰენესი.
დიახ, ლანდესმენი ვარ, ჩვენ მას ვხედავთ. გამოვიჭირე. ის რესტორანში დაბრუნდება სროლოდ. არა. ფიქრობ ამ კაცთან ველში ვართ. ის არ დანებდება. დამიჯერე. გასაგებია. სახმოვანებდნენ მსახიობები თეონა ხვედელიძე და იურა ჩიტაშვილი. ხმის რეჟისორი ნიკა შენგელია. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ.
We'll be right back.